Alexander Თვალჭრელიძის სახელობის მინერალური ნედლეულის კავკასიის ინსტიტუტი დაარსებულია 1929 წელს გამოჩენილი ქართველი მეცნიერის აკადემიკოს ალექსანდრე თვალჭრელიძის მიერ. Განვლილი პერიოდის განმავლობაში ინსტიტუტის თანამშრომელთა შრომის შედეგად მოპოვებულია შთამბეჭდავი შედეგები, როგორც საქართველოს და მთლიანად კავკასიის მასშტაბით, ასევე მის ფარგლებს გარეთ წარმოებული საქმიანობით. Ჩვენი გადამღები ჯგუფი იმყოფება ზემოთხსენებულ სამეცნიერო დაწესებულებაში, რომელსაც 2006 წლიდან დღემდე ხელმძღვანელობს გეოლოგია-მინერალოგიის მეცნიერებათა დოქტორი, საინჟინრო აკადემიის აკადემიკოსი ბატონი რეზო კვატაშიძე. Ინსტიტუტის დაარსება დაკავშირებული იყო ქვეყნის განვითარების აუცილებლობასთან. ინსტიტუტი დღეისათვის წარმოადგენს ერთადერთ სახელმწიფო დაწესებულებას, სადაც მინერალური ნედლეულის კვლევაზეებასთან ერთად ხორციელდება მისი ტექნოლოგიური და ანალიტიკური კვლევები. ინსტიტუტი ორიენტირებულია და მისი პროფილი გახლავთ ის, თუ როგორ გადააქციოს ნებისმიერი ქვა სასარგებლო ნამარხად, რომელიც მრეწველობის ამა თუ იმ სფეროში შემდგომ პოვებს მერე ასახვას. ინსტიტუტი მისი პროფილიდან გამომდინარე აწარმოებდა სამეცნიერო კვლევით სამუშაოებს საბჭოთა კავშირის პრაქტიკულად მთელს ტერიტორიაზე. ბოლო წლების მანძილზე ინსტიტუტის კვლევები ფართოდ გასცდა მის საზღვრებს და დღესდღეობით ინსტიტუტთან ძალიან საქმე, მჭიდრო საქმიანი კონტაქტები დაამყარა თურქეთის რესპუბლიკამ. ასევე ჩეხეთიდან და ისრაელიდან არის ძალიან საინტერესო შემოთავაზებები. მზადდება ნიადაგი ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დაქვემდებარების ერთ-ერთ დიდ ცენტრთან ერთობლივი კვლევების ჩასატარებლად. ინსტიტუტის საქმიანობის თაობაზე ჩვენგან დამოუკიდებლად საკუთარი არხებითა და დაინტერესებით მოიპოვა ინფორმაცია საერთაშორისო ორგანიზაციამ, რომელსაც ჰქვია მსოფლიო ბიზნესის საინიციატივო ორგანიზაცია. ბიზნესის მსოფლიო კონფედერაციიდან, ეს არის ჰიუსტონიდან, შეერთებული შტატებიდან, ინსტიტუტში მოვიდა შეთხოვინება, საიდანაც ჩანს, რომ ამ ორგანიზაციამაც დააჯილდოვა ჩვენი ინსტიტუტი, მას 2010 წლის თავისი პრიზი მიანიჭა და აირჩია თავისი ორგანიზაციის პრივილეგიურ წევრად. ამჟამად ინსტიტუტში ფუნქციონირებს სხვადასხვა მიმართულების 10 სამეცნიერო კვლევითი განყოფილება. ინსტიტუტის ხელმძღვანელობა მზად არის მოხდეს მოწვევა ახალგაზრდა კადრის. ეს მიმართულებებია, ესე იგი, მხარის სასარგებლო წიაღისეული სამეცნიერო კვლევითი განყოფილება. ხარს ამ განყოფილებაში გაერთიანებულია როგორც მეტალური საბადოების ჯგუფი, ასევე არამეტალები. არის გეოეკოლოგიისა და გამოყენებითი გეოქიმიის სამეცნიერო კვლევითი განყოფილება, საინჟინრო გეოლოგიის სამეცნიერო კვლევითი განყოფილება, რომელშიდაც გაერთიანებული არის როგორც ჰიდროგეოლოგიური კვლევები, ასევე გეოფიზიკური მიმართულება, რეგიონალური გეოლოგიისა და კარტირების სამეცნიერო კვლევითი განყოფილება, მინერალური ნედლეულის ეკონომიკისა და სტრატეგიული დაგეგმარების სამეცნიერო კვლევითი განყოფილება. ინსტიტუტი ახორციელებს სამი მიმართულების ტექნოლოგიურ კვლევებს: სასარგებლო წიაღისეულის გამდიდრებისა და ჩამდინარე წყლების სამეცნიერო კვლევითი განყოფილება, სილიკატებისა და საშენი მასალების სამეცნიერო კვლევითი განყოფილება და ბიოტექნოლოგიური განყოფილება. რამოდენიმე წლის წინ ინსტიტუტში ინსტიტუტის ტექნოლოგიური და ანალიტიკური განყოფილებების ბაზაზე დავაფუძნეთ საგამოცდო ცენტრი გეოანალიტიკა. მან ოდნავ შეიცვალა თავის დასაყიდლება და დღეს მას ჰქვია ტესტირების ლაბორატორია გეოანალიტიკა. ჩვენთვის ძალზედ სასიხარულოა ის ამბავი, რომ ამა წლის 3 ივნის ოქსფორდიდან მივიღეთ შეთხოვინება, რომ აი ზუსტად ეს ტესტირების ლაბორატორია გეოანალიტიკა შეყვანილი იქნა ევროპის ტოპ ასეულში ნომინანტად. და სულ ახლახანს გეოანალიტიკამ უკვე მეორედ წარმატებით გაიარა
საქართველოში აკრედიტაცია და აკრედიტაციის ეროვნულმა ბიურომ მას გადასცა სატანადო სერტიფიკატი და მიანიჭა ISO სერტიფიკატის კოდი. Აღნიშნულ სამეცნიერო განყოფილებებს ხელმძღვანელობენ ხულაც მოსილი მეცნიერები, რომლებსაც გააჩნიათ უზარმაზარი და უდიდესი პრაქტიკა, მათ გვერდით ასევე წარმატებულად შრომობენ ახალგაზრდები, რომლებიც პრაქტიკულად, რომლებსაც პრაქტიკულად ყოველ წელიწადს გვიწევს ახალი და ახალი თაობის შემომატება ინსტიტუტში. Გამომდინარე მათი ინტერესიდან. 2011 წლიდან ჩვენ ვიმყოფებით თბილისის ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტის შემადგენლობაში. მათთან გარდა ამისა დაფორმებული გვაქვს მემორანდუმი და არა მარტო ჯავახიშვილის უნივერსიტეტთან, არამედ პოლიტექნიკურ უნივერსიტეტთანაც და ცდილობთ რომ ყოველწლიურად შეივსოს ახალგაზრდა თაობით არსებული ჩვენი კადრი. წელს ინსტიტუტმა დაამთავრა ისეთი მნიშვნელოვანი სამუშაო, რომელიც არის საქართველოს ბუნებრივი მოსაპირკეთებელი ქვები და ჩვენ შევძელით საკუთარი ძალებით მოგვეხდინა ამ წიგნის გამოცემა. უნდა მოგახსენოთ, რომ საკმაოდ მაღალ დონეზე არის ეს წიგნი გამოცემული პოლიგრაფიულად და ამავე დროს არის ორენოვანი, ქართულ და ინგლისური. ამასთან დაკავშირებით ინსტიტუტში შეიქმნა მუზეუმი, სადაც გამოფენილი არის საქართველოში არსებული ყველა მოსაპირკეთებელი ქვა. მუზეუმს ხელმძღვანელობს გეოლოგია მინერალოგიის მეცნიერებათა დოქტორი პროფესორი ვაჟა კელეიშვილი. მსოფლიოს ბიზნესის საინიციატივო ორგანიზაციამ ინსტიტუტი დააჯილდოვა 2009 წელს თავისი პრიზით, რომელიც თქვენ წინაშე არის წარმოდგენილი. პრიზი გადმოგვეცა ლონდონში ოქროს ნომინაციაში გამარჯვებისათვის. მის მიერ შესრულებული სამუშაოების მაღალი ხარისხისათვის, რომელიც საზეიმო გადმოგვეცა. ამასთანავე ინსტიტუტს მიენიჭა ხმის უფლება ამ ორგანიზაციაში გადაწყვეტილებების მიღების დროს. ესპანეთში გამოიცა სპეციალურად ჟურნალი, რომელიც აი თქვენ წინაშე და წარმოგიდგეთ ამ ჟურნალს და ჩვენ და გასაოცრად მოხდა ეს, რომ ჟურნალის გარეკანზე მოხდა ჩვენი ინსტიტუტის თანამშრომლები. წარმოდგენა რომ შეგეჩვენათ თქვენ თუ რა ჟურნალია და ვინ იყვნენ წარმოდგენილი ამ დაჯილდოების ცერემონიალზე და ვინ დაჯილდოვდა ანალოგიური პრიზით და ეს ამ ჟურნალშიაც არის ნაჩვენები. ეს არის Mercedes-ის კომპანია, ეს არის Nokia, ეს არის NASA-ს კოლექტივი მთლიანად დაჯილდოებული და ასე შემდეგ. ანუ მსოფლიოს უმსხვილესი და ძალზე ცნობილი კომპანიები.